ძალიან მაინტერესებს, ოღონდ მართლა ბრიტანული საჭმელების რანკინგი ასეთი არ ყოფილა, არ მინახია და მართლა პირველად ვხედავ. ამიტომ ბრიტანული საჭმელებია, მოდით აბა ვნახოთ საერთოდ რა არის, როგორია და როგორ იჭმება. წავიდა. რა თქმა უნდა, 500 ლაიქი უნდა ამ ვიდეოს, არ დაგავიწყდეთ, ამიტომ ვაქტიურობთ. ეს არის რაღაცა ლაზანია, პაელიასავით რაღაცა ქურაში. გამომცხვარი ზემოდან მაკარონები ადევს ალბათ. თუ რა არის, თუ ცუმია, მოკლედ ვერ ვხვდები, თუ ყველია, არ ვიცი. მაგრამ საინტერესოდ კი გამოიყურება. კაი, მეექვსეზე. ეს არის კვერცხი რაღაცაში, ფარშში თუ რაღაც ამდაგვარ რაღაცაში. აი ესე შიგნით ჩადებული და ესე მოხარშული და სავარაუდოდ მერე შემწვარი. მე არ მიყვარს ეგეთი რაღაცები მეცხრეზე. ეს არის რაღაცნაირი სოსისი თუ სარდელი. დაბლა რა არის, ისე მაკარონია დაბლა თუ რა არის, ვერ ვხვდები თუ პიურეა, უფრო მაკარონს გავს ჩემი აზრით, კაი მეხუთეზე იყოს. შემდეგ რულეტები მიყვარს ჩაისთან, იქით, აქეთ, კარგია კი ბატონო, გემრიელია რა თქმა უნდა, ყველას უყვარს. ვაუ, რაღაცა პეჩოებია, გემრიელი, ჯემით და კიდე რაღაცით. ჯემით და კრემით, მე მგონი გემრიელი იქნება, მესამეზე კი მომეწონა. შემდეგ ეს რა არის, მართლა ვერ ვხვდები რა არის. ვინმემ თუ იცის, რაღაცა სუპს გავს უფრო, ჩემი აზრით, მაგრამ უფრო რაღაცა ისეთი მკვრივი. აა, ყვავილოვან კომბოსტოს გავს, არა? აბა თქვენი აზრი მაინტერესებს. ყვავილოვან კომბოსტოს არ გავს? გავსინჯავდი, მაგრამ არ ვიცი. ყავილოვანი მიყვარს თუ ეგ არის. ნაგეტსები და ჩიფსები, ნაგეტსები და კარტოფილი ფრი, კი ბატონო, ოღონდ ეს რა არის? ბარდა, არ ვიცი, ალბათ, რა ვიცი. ისევ ეგ პეჩოები, კაცო, კაი, მეშვიდეზე. შემდეგ, აუ, ესეც რულეტია, მე მგონი, რულეტივით, ტორტივით უფრო ისეთი მშრალი ტორტი ან რულეტი, ჩემი აზრით. სიმართლე გითხრათ, ვარდისფერი ფერი ნამცხრებში არ მიყვარს, მარწყვის გემო არ მიყვარს ნამცხვარში, არ ვიცი რატო, თუმცა ძალიან ბევრს უყვარს, ვიცი, მაგრამ ლამაზად გამოიყურება, თუმცა მეტი მაინც სხვა ადგილი არ არის მერვეზე. და მეათეზე იქნება. აი ამას ზუსტად მეათეზე დავსვავდი, იმიტომ რომ ხორცეულება, ფარშეულობა და ესეთი რაღაცეები, მაშინ რა ქვია, ცომში არ მიყვარს, აი ესეთ კექსის ფორმის რაღაც।